Vladimir Putinis Gushin delegants had a bishop that Sakartolo Sagarouts of Agans had a bazaar celebs. Official Ritpilisi Picrops from Sartashorisotana Megobram Russets, 20 Kornis in Arm, the Xalis Gamu and Blobis Garante Bundamostros, Natsmate Vasha Zisutabis Gans had a bidan. Russet is President Maputin Maria Rom Russet, Masakartolo Shemutris, Sam Hedrogek, Majerkid, Oriatas Exol Shemushawa. Is Gans had a bait in Arm, the Gebaruset is Manam de Arsable Positias from Oriatas Ramazli, Sam Hedro Agressia, Sakartolo Smukme de Bebisapasu Hodgan for Zelda, Tamizna Russet. Is მოქალაქეების დაცვას ისახავდა. ეს განცხადება ასევე რუსეთის აგრესიის წინასწარ განზრახულ ხასიათსა და რუსეთის მიერ საერთაშორისო სამართლის სრულ უგულებელ ყოფას უსვამს ხაზს. პრეზიდენტ პუტინის პირდაპირი აღიარება, რომ 2008 წლის აგრესია წინასწარ განზრახული ხასიათის იყო კონფლიქტის არსის შეფასებისთვის მნიშვნელოვან საფუძველს იძლევა. განცხადება ადასტურებს საქართველოს მყარ პოზიციას იმის შესახებ, რომ 2008 წლის აგვისტოს მოქმედებები სუვერენული ქვეყნის წინააღმდეგ მიმართული დაგეგმილი ღონისძიება იყო. ნათქვამია განცხადებაში. პუტინის გამოსვლის შემდეგ Sagareutskaya საერთაშორისო თანამეგობრობას მოუწოდებს, რომ საოკუპაციო ძალების საქართველოდან გასაყვანად რუსეთზე ზეწოლა კიდევ განაგრძოს.